აგესალმებით მე ჟურნალისტი თამუნაო ჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველდღიური გადაცემა კვირის აქცენტი. რეგიონული განვითარების სამინისტრო აცხადებს, რომ 7 მუნიციპალიტეტის გაყოფა არ გაამართლა და ახლა უნდა გაერთიანდეს. არასამთავრობო და მედია ორგანიზაციები კი 7 ქალაქისთვის ქალაქის სტატუსის გაუქმებას ეწინააღმდეგებიან და ამას რეფორმის დეკლარირებული პრინციპებიდან გადახვევა დაფასებენ. დღეს ჩვენ ამ თემის შესახებ ჩვენი გადაცემის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. კვირის აქცენტის შეკითხვებს უპასუხებენ დემოკრატების ხალხთა კავშირის დირექტორი გიორგი ანტულაძე და ასევე ქალაქ ახალციხის საკრებულოს დეპუტატი ევროპული საქართველოდან მალხაზ გიქოშვილი. მოგესალმებით ბატონებო. მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. ვიდრე რეგიონული განვითარების სამინისტროს ამ კონკრეტულ არგუმენტებს ჩამოთვლიდეთ, ბატონო მალხაზ, თქვენით მინდა დავიწყოთ ძალიან ზოგადი კითხვით. რამდენად გაამართლა თემის და ქალაქის გაყოფა? თემის და ქალაქის გაყოფა შეიძლება ითქვას, რომ ძალიანაც გაამართლა, თუნდაც იმიტომ, რომ როცა ერთად ვიყავით, ერთად იყო უფრო სწორად თემი და საგრებულო, მაშინ მთლიანად რაიონის ბიუჯეტი იყო სადღაც 9 მილიონამდე, ასე ვთქვათ, 9-8 მილიონი ნახევარი. მე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ბატონი მალხაზი საგრებულოს თავმჯდომარე იყო მანამდე, ვიდრე თემი და ქალაქი გაიყოფოდა და როგორც უკვე წარმოადგინა, იგი ის ახლა გახლავთ ქალაქის საგრებულოს დეპუტატი. ამიტომ თქვენი მოსაზრება ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, ნუ ამ გაყოფა პირველში რაც იკეთებ უტანა რაიონს, ის მოუტანა, რომ ესე იგი ბიუჯეტი გაიზარდა, აქ ერთ თემა ერთ საკითხად არ მოდის ბიუჯეტი. ადრე მოდიოდა თქვა, როგორც ვთქვი 8 მილიონი ნახევარი, ეხლა სადღაც ქალაქს აქვს 9 მილიონი ბიუჯეტი, 12 მილიონი რაიონს აქვს, ესე იგი 21 მილიონი. ეს არის ის თანხები, რითაც ასე რომ ვთქვა, ქალაქი შეიძლება აბსოლუტურად, აი ქალაქში თითქმის ყველა პრობლემა მოაგვარო, ყველას ვერ მოაგვარებ, მაგრამ თითქმის ყველა პრობლემის მოგვარების საშუალებას გვაძლევს. ეხლა გაყოფით, ვთქვა, ისე რომ გაერთიანებით, ისევ ექნება მთლიანად რაიონს, ექნება სადღაც ალბათ 10-11 მილიონამდე, აგერ ვაარტა ერთ წელიწადში, წრევადელი წელს ბიუჯეტს ხო ვეღარ შევეხებით, მაგრამ მომავალ წელს ბიუჯეტი სადღაც 11 მილიონი, ფაქტურად სოფლები სულ ამოვარდება. აი სოფლებში განსახორციელებელი პროგრამები მთლიანად ამოვარდება და დარჩება მარტო ქალაქზე და ქალაქსაც კი არ ეყოფა. კი, ახლა სწორედ ამაზე იყო ლაპარაკი, რომ უნდა გამოვიყენო ეს სიტყვები, ექსპერტები სწორედ ასე აფასებენ, რომ ქალაქს ყავდა მოკიდებული ზურგზე სოფლები, გამოდიოდა რომ სოფლებს არაფერი ჰქონდათ, მაგრამ ეს თანხა საბოლოო ჯამში ქალაქისთვისაც არ იყო საკმარისი. ქალაქისთვისაც კი. კი ბატონო, მოგიბრუნდებით ისევ ბატონო მალხაზ, მე დღეს ძირითადად მინდა რომ რეგიონული განვითარების სამინისტროს განცხადების შესახებ ვისაუბროთ და 29 მარტის განცხადებაში ვკითხულობთ, რომ არსებობდა მოლოდინი, რომ ამ ცვლილებას უნდა მოეტანა შემდეგი რეზულტატები, ანუ 7 მუნიციპალიტეტის გაყოფაზეა საუბარი. პირველი, მოქალაქეთა მეტი ჩართულობა თვითმმართველობაში და გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. მეორე, მუნიციპალურ სერვისებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა და მათი ხარისხის გაუმჯობესება და მესამე, მუნიციპალიტეტების საკუთარი შემოსავლების გაზრდა. გამოცდილება მაჩვენა, რომ ამ შედეგის მიღწევა სამწუხაროდ ვერ მოხერხდა, ვკითხულობთ რეგიონული განვითარების სამინისტროს განცხადებაში. რას უპასუხებთ თქვენ ბატონი, აი ამ ყველაფერს სამინისტროს აქვს წერილი არგუმენტი? პირველი იყო მოქალაქეთა ჩართულობა თვითმმართველობაში და გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. ცდარი არგუმენტებია მოყვანილი, რომელიცაც არაფერი არ ამაგრებს რეალურად და საუბარი, ესე ვთქვათ, უბრალოდ რაღაცა მოგონილი მიზეზებით, მე მგონია, რომ არასწორია, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი. დავიწყოთ, აი, პუნქტობრივად მივყვეთ, ელემენტარულად გავარკვიოთ, მართლა ესეა თუ არა, რა. გვეუბნებიან, რომ არ მოხდა მოქალაქეთა ჩართულობის ზრდა. ჯერთი ორჯერ მოხდა ცვლილება კანონმდებლობაში, თვითმმართველობის კოდექსი შეიცვალა და დღეს უკვე ცოტათი სახეცვლილი გვაქვს, ვინმე თავდაპირველი 2014 წლის ვარიანტი იყო, რაღაც დონეზე გაიზარდა საბჭოების მნიშვნელობა, მუნიციპალიტეტებთან არსებული საკონსულტაციო საბჭოების მნიშვნელობა, რაღაცა გაიზარდა სოფლის თემის კრებების მნიშვნელობა და ესე შემდეგ. მაგრამ ანუ უფრო ახლოს არის თვითმმართველობა ხალხთან. მაგრამ ეს ამას უსამყაროდ ფასს ხო? ახალციხის მუნიციპალიტეტს არასოდეს არ ყოლია, არ ვამბობ ეს კარგია თუ ცუდია, მუშაობს თუ არ მუშაობს, მაგრამ არასოდეს არ ყოლია 52 კაციანი მრჩეველთა საბჭო. თუ 52 დარბაზი, ასე ქვია, 52 თუ 55 კაციანი. კი ბატონო, წესით ეს უნდა შექმნილიყო შარშად. ამაში გარკვეულ წვლილად ადგილობრივი თვითმმართველობის პირველი პირის ცვლილებას უკავშირებ რაღაცა გარკვეულ გაუგებრობებს, ხო, როდესაც თანამდებობის პირი იცვლება იქ რაღაც სტრუქტურული ერთეულების გადანაწილებას. თუმცა ამ მოქმედებით წინ გადაგმული ნაბიჯი უდავოდ არის. უდავოდ არის.
და სხვა მუნიციპალიტეტებში ეს მექანიზმები გაცილებით უკეთ მუშაობს. ის რომ დაუშვათ ამ ეტაპზე რაღაცა შეფერხება ქონდა ახალციხის მუნიციპალიტეტს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ თვითონ სისტემაა ცუდი, ხო? შესაძლოა იქ ვიღაცა ადამიანებმა ვერ მოახერხეს ან არ გააკეთეს რაღაც, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ქალაქი და მუნიციპალიტეტი უნდა გაერთიანდეს. კიდევ ერთი არგუმენტი ძალიან მაინტერესებს. ქალაქის და თემის გაერთიანება გაზრდის ადამიანების ჩართულობას. როგორ ფიქრობთ, ეხლა სვირიდან, ბოგიდან, აწყურიდან, ახალციხიდან საკრებულოს ხტომაზე ხალხი დაეშვება და წამოვარო სასრაფოდ საკრებულოს ხტომაზე, ის რაღაც გაერთიანებული იქნება? გამოყოფის შემდეგ ბატონო ახაზ, ანუ საშუალება მიეცა თვითმართველობის წარმომადგენლებს, რომ უფრო მეტად ქონდეთ, ანუ შეუმცირდათ მოსახლეობის რაოდენობა და უფრო მეტად მიეცა საშუალება ქონდეთ კონტაქტი თავიანთ ამომრჩეველთან. დღეს რამდენად აი სხვაობას რამდენად ხედავთ მოკლედ თქვენ და დღეს რამდენად ახლოს არის ადგილობრივი თვითმართველობა ხალხთან? აი რა შეეხება სოფელს და ქალაქს, აქვს ძალიან განსხვავებული პრობლემები. ასე რომ ვთქვა, ქალაქს სხვა პრობლემები აქვს, სოფელს სხვა პრობლემები. ამიტომ ერთიანად როცა ხელმძღვანელი ერთია, ძალიან რთულია გაყვე სოფლის პრობლემასაც და გაყვე ქალაქის პრობლემასაც. დღეს არის ისეთი კარგი საშუალება, შანსი, ასე რომ ვთქვა, მოსახლეობასთან ურთიერთობის, იმიტომ რომ მარტო ქალაქზე ფიქრობ. აი მარტო ქალაქზე გიფიქრებ. ანუ მარტივია, ამას გულის. კაცინებით მარტივია და ეხლა რაც შეეხება მაგ ინფრასტრუქტურის სამინისტროს, მაგ იმას, რომ აი გაიზარდება ვთქვა, არ გაიზარდა ადგილობრივი შემოსავლები და როგორ შეიძლება განცალკევები თქვა ორი მუნიციპალიტეტის შექმნით რაღაც შემოსავლები გაიზარდოს. აი ეგ არის აბსოლუტ. ეხლა მე თუ გითხავთ, ეხლა ახალციხეს უნდა ყავდეს 5 ბერი. და რატომ უნდა ყავდეს 5 ბერი? ესენი ესეთი ტემპით მუშაობენ, როცა წლის ბოლოს 1.200.000 ნაშთი დაგრჩება და ვერ გახარჯავ. ხო? ეს აი უნიათობა ეს არის, მე კი არაფერი. თორე შემოსავლებს რაც შეეხება, ვერც მერია, არც მერია არასრულებს ამ შემოსავლებს და არც გამგებლობა. აბა საგანსხავო სამ. რადგან ბიუჯეტის საკითხს შეეხეთ, სამინისტროს განცხადებაში პირდაპირ წერია, რომ რეალურად ბიუჯეტები გაზრდილია მხოლოდ ტრანსფერების ხარჯზე და საკუთარი შემოსავლებით ბიუჯეტები ვერ გაზარდეს მუნიციპალიტეტებმა. რა სიტყვით თქვენ ამასთან დაკავშირებით, ბატონო მალ? აი საკუთარი შემოსავლებით მე ვერ წარმოვიდგენია. ჯერ ერთი ახალი ჩამოყალიბებულია, ხო, ასე რომ ვთქვა, იგივე მერია, ვთქვა, ჯერ გასვლა საჭირო, იგივე ვთქვა, ინვესტიციებზე თუ ვილაპარაკებთ, ხო, ჯერ გასვლა საჭირო, ასე სწრაფად. შედეგი ეხლა რას მოველოდნე ვერ წარმოვიდგენია რა. პირველ რიგში მე თუ გითხავთ, ყველაფერს წვეთენ კადრები. ყველაფერს წვეთს კადრი, ხო? აი იგივე მერიაში, იგივე გამგეობაში, აი რას მოველოდნე ეხლა რა ნახე სამწელიწადში ასე. ვფიქრობ რომ სამი წელი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ დღეს უკვე შედეგების შეფასებაზე ვისაუბროთ. თქო ინვესტიციას. რეალურად ვერ აჩვენებს საშუალებასაც არ აძლევენ. აი ადგილობრივ თვითმართველობას. აი თოგზე გამომგულებივით არიან. რა რასაც ზემოდან ეთყვიან, ის უნდა გააკეთონ. აი თავისუფალი გასაკაერო კონდეთ, სადღაც წავიდნენ, ვიღაცას დაელაპარაკონ თქვა და აი რაღაცა ხელშეკრულებას რო გააფორმონ, საშუალებაც არ აქვს. იყოს რეალური თვითმართველობა და ძალიან ბევრი საკითხი. აი რეალურად თვითმართველობის დამოუკიდებლობაზე კიდე აუცილებლად ვისაუბრებ. ბატონო კი, ძირითადი აქცენტი კიდევ ერთი, რასაც არაზეც დღეს მთავრობა საუბრობს, არის ადმინისტრაციული ხარჯების ზრდა და ის სწორედ კადრები ახსენა ბატონო მამალხაზმა და კადრების სიმრავლეზე საუბრობს. თუმცა, როცა ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობდი, ძალიან ბევრი ექსპერტი ვსაუბრეთ ამ თემაზე, ამ თემაში ჩახედულებს ადამიანებს, რომლებიც თქვენთან ერთად მუშაობდნენ ამ რეფორმის შემუშავებაზე და როგორც ბატონმა თენგიზ შერგელაშვილმა განაცხადა, რომელიც იყო რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილე, როცა ამ საკითხებზე მუშაობდით, მან თქვა, რომ მაქსიმუმ შესაძლოა დაიზოგოს 3 მილიონ ნახევარი ლარი. რამდენად უღირს დღეს ქვეყანას აი ამ თანხის დაზოგვა, მოკლედ უკან ნაბიჯის გადაწყვეტა? რაღან ფინანსებზე და ტრანსფერებზე ვლაპარაკოთ, მოდი ჯერ შემოსავლებზე ვისაუბროთ და ვისაუბროთ ამ საკითხზე. რაც შეეხება შემოსავლებს, არასწორ ინფორმაციას ავრცელებს სამინისტრო ამ შემთხვევაში და ძალიან მარტივია. ახალციხის თემი დღეს არც ერთი თეთრი და აღარ ფინანსდება ცენტრალური ბიუჯეტიდან და სრულად ის 10 თუ 11 მილიონი ის თანხა, რომელიც არის მისი საკუთარი შემოსავლები. თვითკმარია ამ ვარიანტში. ეს გამოიწვია ელემენტარულად საშემოსავლო გადასახადის ნაწილის დატოვებამ, პლუს ამას გარკვეული ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებამ, რომელიც პროდუს დაიწყო და რანაირად არა აქვს ამას მნიშვნელობა, უბრალოდ ეს ობიექტები ამოქმედდა და ეს ბიზნესმენები იხდიან ქონების გადასახადს, რომელიც მიდის რა თქმა უნდა თვითმართველობის ბიუჯეტში. აქედან გამომდინარე, გარკვეულწილად ახალციხის თემი უკვე არის თვითკმარი.
ქალაქს ჩვენ ვაყვედრით რომ არ არის თვითკმარი და ვერ ახერხებს თავის შენახვას. მაშინ, როდესაც შემოსავლების უდიდესი ნაწილი, აი ძალიან დიდი ნაწილი, სულ 1-2%-ზეა საუბარი, რომელიც ადგილობრივ ბიუჯეტს რჩება და დანარჩენი სრულად მიაქვს ცენტრალურ ბიუჯეტს, ქონება დღემდე ქონების უმეტესი ნაწილი ეკუთვნის ცენტრალურ ბიუჯეტს და განკარგავს ცენტრალური ბიუჯეტი და თუნდაც ახალციხის შემოგარენში მის მიმდებარედ არსებულ რაღაცა ქონებას, რაღაცა ობიექტს ახალციხის მუნიციპალიტეტს არ აკუფლება იმ ქონების განკარგვის. არაფერს არ ვაძლევთ, ხო, მუნიციპალიტეტს მივეცით მარტო არჩევითი მერი და საკრებულო და ვეუბნებით, რომ თავი ირჩინე. როგორ უნდა ირჩინოს თავი, თუ არ გადაცემ იმ ქონებას, რომელიც რეალურად არ არის დამოკიდებული. ეს ერთი პრობლემაა. შემაფერხებელი მეორე პრობლემა რაც არის, არის ის, რომ ის მცირე დრო თვითმმართველობის განსავითარებლად, რომელიც იყო და ჩვენ საუბრობთ არასრულ 3 წელიწადზე, იმიტომ რომ 3 წელიწადი არ გასულა ჯერ რა თვითმმართველობა 15 ივლისიდან უნდა ავითვალოთ, ჩვენ უკვე რეალურად 3 წელიწადი არ გასულა და იმ პერიოდში, როდესაც წელიწადზე მეტი გრძელდებოდა რაიონისა და ქალაქის გაყოფა, თემისა და ქალაქის გაყოფა, ამ წელიწად ნახევარში მიმდინარეობდა იქ თანამშრომლების დაკომპლექტება, რაღაცა სტრუქტურების შექმნა. ამას დაემატა ისიც, რომ შარშან ქონდა ზუსტად ერთ წელიწადში ლამის არჩევნები, რომელმაც კიდევ გარკვეული კორექტირებები გამოიწვია, განსაკუთრებით ჩვენ თვითმმართველობა შეეხო და აი ამ ყველაფრის ფონზე ვთხოვთ უკვე შედეგების დადებას. როდესაც შედეგების დადებას ჭირდება გაცილებით ცოტა დიდი დრო, მართალია ადგილობრივი თვითმმართველობაც თავს არ იწუხებს ახლა, რომ ვთქვათ, რეალურად ძალიან ბევრი მუშაობი, ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ დაიდებოდა ქალაქის განვითარების სტრატეგიული გეგმა, მუნიციპალიტეტის განვითარების სტრატეგიული გეგმა და ამას პირდაპირ კანონმდებლობაც ავალდებულებს. სამწუხაროდ მსგავსი არაფერი გვაქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ნუ კაი ბატონო, ხვალე ზეგ შეიძლება მოვიდეს ისეთი საკრებულო, რომელმაც დადოს ქალაქის განვითარების სტრატეგიული გეგმაც, მუნიციპალიტეტის განვითარების სტრატეგიული გეგმა და ნაბიჯ-ნაბიჯ, როცა უკვე იმ დონეზე მიდივართ, რომ შემოსავლები გარკვეულწილად სტაბილურდება, ხო, დაუშვათ, რახად თავისია თემის შემოსავალი, ის 11 მილიონი, იქითაც წესაც იგივე იქნება, ხო, ლოგიკურად. ამ შემთხვევაში ის, რაზეც თქვენ საუბრობთ, გაერთიანების შემთხვევაში ეს ყველაფერი მხოლოდ გაუარესდება. გაერთიანების შემთხვევაში ეს ყველაფერი გაუარესდება. ეს ყველაფერი გაუარესდება. ნაბიჯი, ეს ფაქტობრივად გამორიცხულია. გაყოფა ხო დაგვიჯდა რამოდენიმე ათეული თუ არა ასეული მილიონი, ხო, მთელ საქართველოში. შვიდი მუნიციპალიტეტი გაიყო, ახალი სამსახურები შეიქმნა, გადანაწილდა, გამონაწილდა, გამონაწილდა, ხო, სტრუქტურები, ადმინისტრაციული შენობები გარემონტდა, რაღაც ავეჯებით აღიჭურვა. ეხლა გაერთიანებასაც რაღაცა თანხა ხო ჭირდება, ამ თანხასაც ვკარგავთ და შემდეგ საუბრობთ უკვე რაღაცა 3 მილიონი ნახევარი ლარის დაზოგვის საკითხზე. ხო, და პლუს ამას ადმინისტრაციული ხარჯები. მივდივართ უკან, იმიტომ რომ რეალურად ეს წინ გადადგმული ნაბიჯი არ არის და საუბრობთ კარგი და არა 3 მილიონი ნახევარი, დაუშვათ 5 მილიონზე საუბრობდით. თუნდაც ამ 7 ქალაქის შემთხვევაში თუნდაც 5 მილიონი ჯდება ერთი ჯგუფის ჩამოყვანა საქართველოში კონცერტის. რა გვირჩევია ახლა ჩვენ? კითხონ ახალციხელებს ბატონო, რა გვინდა, თვითმმართველობა გვინდა, თვითმმართველობაში ჩართვა გვინდა თუ იმ კონცერტზე დასწრება გვინდა, სადაც შეიძლება დავიწყოთ მაქსიმუმ 500 კაცი. რა გვირჩევნია, მოკლედ, დავზოგოთ 3 მილიონი ნახევარი, თუნდაც იყოს მაქსიმუმ 5 მილიონი ლარი და გავაერთიანოთ მუნიციპალიტეტები და შევამციროთ ადმინისტრაციული ხარჯი, თუ გადავიხადოთ ისევ ეს იმისთვის, რომ გქონდეს თვითმმართველი ერთეულები ისე, როგორც დღეს არის წარმოდგენილი. აი, რაც შეიძლება ახალციხეს, თქვა ახალციხეში, რობოტის გაერთიანება, ხო, აი წეული სახელმწიფო ფონდი რო აიღოთ თავის აპრემიებით, ხო? სადღაც ალბათ 450,000-ია, მეტი არ არის ეს თანხა. დაახლოებით ეგ არის, როცა 7-ზე ვამრავლებთ ეს ციფრი. 450,000-ია. შესანახი გამოყანილია თვითმმართველობის კოდექსში, 25% არ უნდა აღემატებოდეს. არ არის, მაგაში არ დარღვევა, არც არაფერი არ არის, ხო? ელემენტარულია რა. შეიქმნა მერია. ძალიან დიდი ხარჯები ახლა შენობა გარემონტდა, გაკეთდა, თქვენც იცით რომ მიუხედავად 3 თვის ჩაბარებული იყო შენობა და მე 38000 გამოკეს, რომ ტუალეტები ხელმეორედ გაერემონტებია. კინო დააზიანა, მილები კინო დააზიანა, ამიტომ გახდა ეს საჭირო. ამდენი ხალხის დასაქმდა, ასე რომ ვთქვა. მოდი ერთი მხარეც ვილაპარაკოთ. ესენი ვერაფერს ვერ შეკრიან, ისეც რომ იგივე ვთქვა ეს ხალხი დასაქმდეს, ხო? და ამ ხალხმა ეხლა ბატონო გიაქვს სწორი ბრძანა რა. შეიძლება დღეს აი ვერ ჯერ წეგანას თქვი და ეხლა ვიმეორებ, რომ დრო იყო ძალიან ცივი.
აი შეიძლება ეხლა თქვა ეხლა ადგილობრივი არჩევნები წელს აღმოხდა, შეიძლებაოს მართლა ისეთი საგრაბილო, რომელიც ძალიან ბევრს გააკეთებს, ძალიან ბევრს გააკეთება შეიძლება. აი ქალაქისთვის ძალიან დამოუკიდებლად თუ ქალაქს თავისი მერი ეყოლება და თავისი საგრაბილო გაცილებით დიდი საქმის გაკეთება შეიძლება, თქვა ვიძრე გაერთიანებით რა. ეს ეკონომია არ არის რა. მოდი თქვა ხა ტრანსფერი რატო რომ მოხვარდეს ახალციხეს, თქვა და რატო რომ მოხვარდეს თლიანად აქები, რატო რომ მოხვარდეს თბილისს. იმიტომ რომ თბილისი არის არჩევნებში გადამწყვეტი ძალა, თუ ხელისუფლება თბილისში მოიგებს, რაიონში გინდ მოიგებს, ნუ მოიგებს რა და როგორც იყო ეხა ხაშურის სტილში უნდათ რომ ახალციხეს ისე აქციო რა. რატო არ ვიცი, ამას სადმო წაიგონ ეს ფული, უბრალოდ ეს 3 მილიონი არ არის საკლაპარაკი. აქ არის ერთი სადღაც 10 მილიონი მარტო ახალციხეში ვთქვათ, სადღაც 70 მილიონი აქ ვკლაპარაკი. აბა ვის უნდა მიცე თუ არა რაიონზეა ბატონო მაგას საუბარი. აი ტრანსფერი რაც მოდის თქვა მაგაზე. ტრანსფერი ლაპარაკი ტრანსფერი გადახდის ვალდებულება. არა, არ შეიკვეცება ტრანსფერის გადახდის ვალდებულება მაინც ექნებათ. არა, ექნება, მაგრამ რატო იყო თქვა ამ 3 წლის წინ ახალციხის ბიუჯეტი, ეს ბიუჯეტზე მაგას ვილაპარაკი და არა იმაზე თქვა 9 მილიონი და დღეს ახალციხე რო აღო თლიანად თებს და ის 21 მილიონია ბიუჯეტი. თქვათ რომ კარგი. ამას ვერ შეოცნებები. არა, კარგი. გადასარევია, ამიტომ აბა, არაფრით არ შეიძლება, ამის დაუფლება. ეს არ გამოიწვია. არა, მე ეს არ ვფიქრობ, რომ ქალაქის და მუნიციპალიტეტის გაყოფამ გამოიწვია არანაირად, რა. რას გულისხმობთ? საერთო ჯამში ბიუჯეტის გაზრდას, როცა 921-ზე ვლაპარაკობთ, რა, ეს არ გამოიწვია ქალაქის და მუნიციპალიტეტის გაყოფამ, ეს გამოიწვია თვითონ სისტემამ და ტრანსფერის ფორმულის გადაანგარიშებამ, იმიტომ რომ ძალიან მარტივად გეტყვით. ტრანსფერის ფორმულა შედგა ბოდიში პატრონოქია, როცა უკვე თვითმართველ ქალაქად ჩამოყალიბდა. სხვა რამეს ვამბობ ბატონო მარხალს, თუ შეიძლება განკუთვნილად ხარჯები გაიზარდათ მუნიციპალიტეტებს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი საბავშვო ბაღი დაიმატა და ეს ცენტრალური ხელისუფლების ესე ვთქვათ ტვირთია, ხო, სახელმწიფოს ტვირთია და ეს ტვირთი ხო როგორღაც უნდა აანაზღაუროს და შესაბამისად ეს ფული ირიცხება და ამანაც გამოიწვია განკუთვნილად თანხების და ბიუჯეტების გაზრდა და კიდევ ბევრი მსგავსმა რაღაცეებმა, მაგრამ საერთო ჯამში ისიც არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ძალიან ბევრი პროგრამა გაქრა, რომელიც გარკვეულწილად მოქალაქეთა ჩართულობას უწყობდა ხელს. მაგალითად, სოფლის განვითარების პროგრამა, რომელიც იყო და სოფლის განვითარების ფული, სადაც პრიორიტეტებს თვითონ სოფლის მოსახლეობა ირჩევდა, კრების ჩატარება იყო სავალდებულო და აუცილებელი. მხარდაჭერ აღარ არსებობს ეს პროგრამა. მინდა რეწლიდან აღარ. ხო, შესაბამისად, გარკვეულწილად თემის მხარდაჭერა და თემის ჩართულობა ამ კუთხი უკვე ამოვარდა. ეხლა ჩვენ ვამბობთ, რომ აერთიანებთ ქალაქსაც და მუნიციპალიტეტსაც, არა და მე აბსოლუტურად საწინააღმდეგო მოსაზრება მაქვს, რომ ჩემი აზრით კი არ უნდა გაერთიანდეს მუნიციპალიტეტი. კიდე უნდა ჩაიშალოს. კიდე უნდა ჩაიშალოს, კი, უნდა იყოს დაუშვათ ვალის ზონა, აწყობის ზონა. ასე პრობლემების დაყოფა და საჭიროებების გამოკვეთა უფრო საერთო საჭიროებები ექნება მოკლედ. მაგალითად, კონკრეტულ ზონას ამას გულისხმობთ, ხო? კი, ამას ექნება ძალიან ბევრი პლუსი. პირველი, საჭიროებები ერთია და ხშირ შემთხვევაში ამ ერთ ზონაში მოქცეულ დასახლებას საერთო აქვს სასმელი წყლის მაგისტრალი, სარწყავი წყლის მაგისტრალი, გზა და ერთობლივი ძალებით უფრო ადვილად მოაგვარებენ სოფლების პრობლემას. მეორე, ადგილობრივ თვითმმართველობაში იქნება იმ ადამიანებისთვის ნაცნობი ახლობელი ადამიანი. ახლა ძალიან ბევრს, მოდი ესე ვთქვათ, გამგებელი და ქალაქის მერი შეიძლება მხოლოდ იმ პლაკატზე ყავს ნანახი, რომელიც საარჩევნო უშუალოდ ურთიერთობის საშუალება თავის არჩეულ აქ უკვე იზრდება ანგარიშვალდებულებაც და ძალიან დიდი ბოდიში, როდესაც 3-4 სოფელი ერთად გაერთიანება, ერთი მუნიციპალიტეტი იქნება და იქ წარმომადგენლებს აირჩევენ, ხო? და იმან რაღაც ისე არ გაუკეთოს ამ სოფელს რა, აი კაბინეტზე კაკუნის და რიგში ჩადგომას არავინ არ დაიწყებს, დამიჯერი და უფრო და ასე უფრო მეტად ჩართული იქნება ხალხი და პრობლემის მოგვარებაც უფრო მარტივი იქნება. ამას ემატება ისიც, რომ ძალიან მარტივად შეიძლება უკვე ერთი ერთგვაროვანი, ესე ვთქვათ, სოფლებისთვის, პატარა მუნიციპალიტეტისთვის გარკვეული განვითარების გეგმის შემუშავებაც იქნება გაცილებით ადვილი, ხო? ჯერჯერობით აი სამწუხაროდ ამას ვიძახი აბსოლუტურად ყველა ხელისუფლების დროს და ყველა თვითმმართველობის დროს ვერ ჩამოყალიბდა თუნდაც ქალაქი ახალციხე რა უნდა აი ბავშვი ზრდი ხო ან ფიზიკა უნდა ასწავლო ან მათემატიკა და ან სპორტსმენი უნდა ან სპორტსმენი არა მონაცემები აქ ხოლმე და მშობლები ეხმარებიან ამ მონაცემების განვითარებაში ხო რა ჩემგარო სპორტსმენი არ გამოვიდო და ალბათ ბავშვობაშივე მიხვდნენ და დამანებს თავი. მაგრამ მოკლედ მიმართულება ვერ ჩამოყალიბდა ახალციხე, რა უნდა იყოს, სტუდენტური ქალაქი უნდა იყოს,
რაღაც ტურისტული ქალაქი უნდა იყოს, რაღაცა სატრანსპორტო ჰაბი უნდა იყოს, სამრეწველო ცენტრი და ვერცერთმა საკმაოდ ვერ მოაბა ამას თავი, რომ დადგეს და უბრალოდ ქალაქის სტრატეგია დადგეს. ამ შემთხვევაში საკრებულოს როლზე მოგიბრუნდებით, ბატონო ხასა თქვენი დაიწყებთ, თქვენ უნდა მოვისმინოთ ახალციხელების მოსაზრება. ჩვენ ქუჩაში გამოკითხვა ჩავატარეთ, უნდა გაუქმდეს თუ არა ახალციხეს ქალაქის სტატუსი და მოდით მოვისმინოთ, რა ფიქრობენ ამის შესახებ ახალციხელები და შემდგომ დავაბრუნდეთ სტუდიაში. აი, როგორ ფიქრობთ მოკლედ, რა უნდა გაუქმდეს თუ არა ახალციხეს ქალაქის სტატუსი? რატო უნდა გაუქმდეს? ახალციხე არის შუაგული, იყო მთელი მესხე ჯავახეთი, იყო შუაგული საქართველოსი და როგორ შეიძლება რომ ახალციხე გაუქმდეს და ქალაქი არ იყოს? თქვენი აზრით რას დაკარგავს ქალაქი თუ სტატუს, ქალაქის სტატუს თუ წაართმევენ მას? ძალიან ბევრ ამას დაკარგავს. ქალაქი უნდა იყოს ქალაქად და უნდა ქალაქობდეს და ცოტა ყურადღება უნდა მიექცეს, ბევრი, ცოტა კი არა, ბევრი ყურადღება უნდა მიექცეს. უნდა იყოს ქალაქი. მითუმეტეს ასეთი ძვირფასი ღირსშესანიშნაობები აქვს ახალციხეს. რატომ? აი, რატომ უნდა იყოს ახალციხეს? რატო არ უნდა იყოს, მე თქვენ გეკითხებით მაშინ. ვიღაცის პრინციპის გამო? რაში სჭირდება ახალციხეს ის რომ იყოს თვითმართველი ქალაქი, როგორ ფიქრობთ თქვენ? Ну, бюджеты შემოსულობები მიემართება ქალაქში, რაიონისა რაიონში და გამიჯნება რა. უფრო მე ვარია იმაზე რომ გაუქმონ ახალციხეს ქალაქის სტატუსი და როგორ ფიქრობთ თქვენ, და წაართმევს ეს ქალაქს? ბიუჯეტის შემოსულობის ნაწილი ისე. სხვა რაფერი. თუმცა ძალიან ბევრი ხალხი მუშაობს და არ არის საჭირო მაგდენი. თქვენი აზრით რაში სჭირდება ახალციხეს ის რომ ქალაქის სტატუსი ჰქონდეს? Ну, როგორ ამხელა ქალაქია, ხალხი ცხოვრობენ. Ну, ხარხნები და ისინი არა, მაგრამ ხალხი უნდა ხონ ცხოვრონ. ადრე ღვინის ხარხანაც იყო, ახლა არაფერი არა. შეიძლება სტატუსი რო იქონდეს, რაღაცას გააკეთებენ, ხალხი იმუშავებს, არა ფულია. ქალაქი სტატუსი უნდა ჰქონდეს თუ არა ახალციხეს? აბა როგორ თუ უნდა ჰქონდეს? ძალიან კაი რა. აბა თუ სტატუსი არ ქონდა, რაში ჭირდება ახალციხე? რატო არ უნდა ჰქონდეს? ცენტრია მესხე ჯავახეთის ცენტრია და რაც უკეთესია, უკეთესი იქნება ჩვენთვისაც. ახლა საუბარია რომ ახალციხეს ქალაქის სტატუსი გაუქმდეს და თვითმართველი ქალაქი აღარ იყოს, აღარ ყავდეს არჩეული მერი. რა სიტყვით თქვენ ამასთან დაკავშირებით? უნდა იყოს. მერის არჩევით უნდა იყოს და სტატუსიც უნდა ქონდეს ჩემი აზრით ახალციხეს. სოფლებთან როგორ გაერთიანდება, რა ვიცი. მე ესე მგონი ასე იყოს როგორც არის. ქონდეს მეთქი. რატომ? აი იმიტომ რომ დიდი ქალაქი გახდა უკვე. მთელი მესხე ჯავახეთი მაგას მოისურვებდა რომ უნდა ქონდეს ნამდვილად. იმიტომ რომ ერთ-ერთი ქალაქი არის მესხე ჯავახეთი. ახლა საუბარია იმაზე რომ ახალციხეს აღარ ყავდეს არჩეული მერი და ისევ გამგეობა იყოს, ანუ იყოს ერთი მუნიციპალიტეტი, თემი და ქალაქი გააერთიანონ. როგორ ფიქრობთ თქვენ, ეს ცუდია ქალაქისთვის თუ უკეთესია? ახლა მაგას ეს უკვე მთავრობის გადასაწყვეტია და მაგი უკვე პირადულში რომ მაგ შემის ჩემზე რო იყოს დამოკიდებული, მე დისემონების მოვისურვებდი რომ ყოფილიყო ისე. რა ყოფილიყო? მერია და ყოფილიყო. ახალციხე ქალაქია, დედაქალაქია, ქალაქი არა, დედაქალაქია. როგორ უნდა ქალაქი? ქალაქი ქალაქია ისე. რა ნიშნულობა აქვს კიდე? ქალაქის სტატუსი გაუქმდება თუ არა? იგივე ფუნქციები იქნება თითქმის. თავარია საქმე წინ წავიდეს. გუნდი ჯანსაღი გუნდია, მუშაობს ზრუნავს ქალაქისთვის და რა თქმა უნდა გეთანხმები მეც. ანუ წავა საქმეები წინ ქალაქის თუ შეაერთებენ? როგორ არ წავა? აბა რა, წავა თავისთავად. უფრო წინ წავა. როგორც მოგვისმინეთ, ქალაქის ქუჩებში გამოკითხული მოსახლეობის უმრავლესობა არ უჭერს მხარს, რომ ახალციხეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი აღარ ჰქონდეს. ბოლოს გამოკითხული გახლდათ ქალაქის საკრებულოს დეპუტატი ამართო ბაბოიანი, მხოლოდ მისი მოსაზრება იყო ასეთი, რომ ამით არც ქალაქი და არც თემი არაფერს არ დაკარგავს, იმიტომ რომ ორივეს კარგი მმართველი გუნდი ჰყავს. ბატონო ხალხო, თქვენ ბრძანდებით დეპუტატი, ქალაქის დეპუტატი, არჩეული დეპუტატი ბრძანდებით და მოკლედ ვიდრე გამოკითხვას მოვისმედით, მანამდე ბატონო გეცაუბრობდა დეპუტატებს და თვითმმართველობის როლზეც, აი უკვე აი ამ შემთხვევაში რას აპირებთ თქვენ როგორც თვითმმართველობა, როგორც არჩეული დეპუტატი, აი მანამდე ვიდრე გადაწყვეტილებას მიიღებს პარლამენტი, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით რომ ყავს საკონსტიტუციო უმრავლესობა პარლამენტში და თუ თავრობის ინიციატივა შევა, იქ გასულაც არ გაუჭირდება. რა თქმა უნდა, ნუ ეხა ჩვენ ძალებით რაც შეგვიძლია ყველაფერს გავაკეთებთ რა, იმიტომ რომ
ბევრის გაკეთებაც არ შეგვიძლია, როცა უბრალესობა კერა საკონსტიტუციო უბრალესობა გავს თავრობას, რა უნდა გააკეთო და რაც შეეხება ამათ შედეგებს კიდევ რა ეს შედეგებს რო ითვლიან ამ ორ წელიწად ნახევარში თუ მესამე წელიწადში ხო მე წაგადავთ თქვი კიდევ გავმეორდებით რომ კადრები წვეს ყველაფერს ჯერ ერთი დღეს ქალაქის და თემის საზღვრებიც კი არ არის გამოფილი აი არიცია სამთავრდება ქალაქი სად იწყება თემი საზღვრებიც არ არის გამოფილი ბატონ გიაბზარა ქონებაზე ქონება ძალიან ბევრს ნიშნავს რომ მუნიციპალური ქონება შენი უნდა შენ ტერიტორიაზე ფაქტურა შუაგულ ქალაქში და იყოს აბრიცხული ეს ხო აბრიცხულიც უნდა იყოს და რა არის ისეთი მუშაობა გია უბრალოდ აი გია სიმაზე გარო ჩამოყალიბდები კიდე რომ აი ახალ ციხეო თქვა ვერ მიიღო ის სტატუსი რაც ახალ ციხე აი მაგალითად 2012 წლამდე 2010 წლის მერე ჩვენ ძირთადად მიგვაშთა როგორც ჩვენ ფიქრობთ ახალ ციხის ჩამოყალიბებას როგორც ტურისტულ ქალაქად აი ეს იყო თუნდაც აი რაბათის დაწყება და რაბათის გაკეთება ძალიან ბევრი პროექტი იყო კიდევ ჩადებული, გასაკეთებელი, ნუ ვეღარ მოეწრო და საერთოდ გაჩერდა, ხო? ჩვენ თქვა ეხლა თქვა აგრარულ სექტორში გადავიდეთ, თქვა რომ აგრარულ სექტორზე უნდა გადავიდეთ, საქართველოს არის აგრარული ქვეყანა, საქართველოს არ არის აგრარული ქვეყანა და ვერც იქნება. საქართველოს ყველაზე დიდ განვითარებას და ალბათ ყველაზე მეტ შესაძლებლობას მიცეს ტურიზმი. ერთ-ერთი არის ტურიზმი, მოიხსენებათ გოდერძის უღელტეხილი კეთდებოდა, კეთდებოდა საირმის გზა, აბასტუმანი კეთდებოდა. კი ბატონო, აი ამ შემთხვევაში ქალაქს რომ დავუბრუნდეთ. აი ქალაქს რომ დავუბრუნდეთ, ახალციხეში ძალიან ბევრი ცენტრი, იგივე სმარტი ავიღოთ, იგივე ტვის კომპლექსის გაკეთება, თქვა და რისთვის გავაკეთეთ, ხო? აი სასტუმროები, სამი სასტუმრო გაჩერებულია ფაქტიურად, უზარმაზარი სასტუმროები, ხო? ესეც ქალაქი იყო. ქალაქის ინფრასტრუქტურაზე იყო მთლიანად ლაპარაკი და მიემებოდა ქალაქს. შემოსავლები დღეს ზუსტად არ ვიცი, რაღაც რამდენი აქვს, მაგრამ უფრო მეტი დატვირთვით შეიძლება, ხო, აი რაბათის, თქვა იმის მუშაობა და მოკლედ საზოგადოებრივმა და მედია ორგანიზაციებმა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესა და საქართველოს პრემიერ-მინისტრს მიმართვა გაუგზავნეს, სადაც წერია, რომ დაუშვებელია 2014 წელს შექმნილი თვითმმართველი ერთეულების გაუქმება და აღნიშნულ განცხადებას ხელსაწერ სამხრეთის კარიბჭე და ასევე ხელმომწერების დემოკრატმეცთა კავშირი. მიუხედავად ამისა, მიუხედავად იმისა, რომ ასოცი მედია და არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს ხელს ამ განცხადებას, აი ამ ფონზე რატომღაც დუმს ადგილობრივი თვითმმართველობები შეიძლება ითქვას. ჩვენ ამ სტუდიაში სტუმრად ყავდა ქალაქის მერის მოადგილე ილია ზარდიაშვილი, მან აღნიშნა, რომ მას მიაჩნია, რომ უკეთესი იქნება თუ დარჩება გაყოფილი მუნიციპალიტეტები, თუმცა მას შემდეგ, რაც რეგიონული განვითარების სამინისტრომ გავრცელა განცხადება, ჩვენ დავინტერესდით მათი პასუხით მოგვესმინა, თუმცა ქალაქის მერიაში იმის გამო, რომ არ ესალათ, არ იყვნენ ქალაქში, ვერ მივიღეთ პასუხები. ახალციხის თემა გითხრა, რომ ჯერ ჩამოყალიბებული არ არის არაფერი და ამიტომ პასუხს ვერ გავცემთ. გარდა ამისა, დუმილიამ ჯობინა სამხარეო ადმინისტრაციამ ძალიან საინტერესოა აი ამ ფონზე, ჯერ როცა რეალურად თვითმმართველობების საკითხი წდება, რატომ დუმს თვითმმართველობები და თუნდაც რატომ ამჯობინებს დუმილ სამხარეო ადმინისტრაცია? თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონო? ესე შეკითხვა ალბათ ბატონ მალხაზთან უფროა, უბრალოდ ბატონი მალხაზის მოსაზრება ძალიან მაინტერესებს. უბრალოდ გამოდის ეხლა რომ თუ ავიღებთ ახალციხის თვითონ ქალაქ ახალციხის მაგალითს, რომ ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები, ჩვენ რამოდენიმე ორგანიზაცია, თქვენ ორი მედია საშუალება ვწერთ, განცხადებებს ვაწერთ ხელს, ვცდილობთ რომ მივცეთ ინტერვიუები ცენტრალურ ტელევიზიებს, ცენტრალურ მედიის სხვა საშუალებებს, აი ადგილზე ამაზე იმართება დისკუსიები, ხო? და ამ დროს თქვენ თვითმმართველობის წევრები რაღაცა გარკვეულწილად ინერტულ მდგომარეობაში ხართ, არიღებთ ხმას თქვენს ადგილზე. ახლა როგორ გამოდის იცით, არასოდეს არ მქონია ამბიცია და სურვილი რომ მემუშავა ხელისუფლებაში ნებისმიერი სახით, ეს რა იქნებოდა, თვითმმართველობა, მართველობა თუ საკრებულო, არასოდეს ამის ინტერესი არ მქონია. დღეს გამოდის ისე რომ ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები და მედია ვიცავთ, აი ძალიან უხეშად ვამბობ ამას, მაგრამ მაინც ერთ-ერთი ის არის თქვენ სამუშაო ადგილებს, იმ ადგილებს, სადაც ხალხმა თქვენ აგირჩიათ. ჩაგაბარეთ თვითმმართველობა და ამ დროს თქვენ არანაირი, ესე ვთქვათ, რეაქცია ამაზე ადგილობრივ თვითმმართველობას არ აქვს. მე რო ვიყო ადგილობრივი თვითმმართველობის წევრი, დაუკავშირდებოდი იმ შვიდი ქალაქის თვითმმართველობის წევრებს, შევეცდებოდი რაღაცა კამპანიის დაწყებას ამ ქალაქებში, შევხვდებოდი მოსახლეობას, აუხსინდი თუ რა შეიძლება მიიღონ ან დაკარგონ ამითი, აუხსინდი ჩემ პოზიციას.
თუნდაც ადგილობრივი მედია საშუალებებს გამოვიყენებდი პოზიციის დასაფიქსირებლად. იმას იგი ახლა თქვენ წარმოიდგენთ, ჩვენ ასოცმა ორგანიზაცია მოვაწერეთ ხელი და რა რეზონანსი ჰქონდა, აბსოლუტურად ყველა მედია საშუალებამ გააშუქა ეს ამბავი და აქედან აგორდა ფაქტიურად, იმიტომ რომ იქამდე გაქონდა. დღესვე გავრცელა საქართველოს რეგიონული განვითარების სამინისტრომ ცოტა მოგვიანებით განცხადებადია. იქამდე ბულვარებში იყო ამაზე საუბარი და ეს ინფორმაცია ჩვენ მივიღეთ და ამაზე იყო რეაქცია და ის იმ ქალაქებში სადაც აუქმებენ თვითმართველობას ბატონებო გამოდით ეს ქალაქები შეიკრიბეთ შეაგროვეთ ჩვენ თუ შევძელით რომ 120 ადამიანი მოვაწერთ ხელი თქვენ თითოეულს 10-ჯერ მეტი ამორჩეველი ბატონო თქვენ ადგილობრივი თვითმართველობა ძალიან საინტერესოა პრემიერს გან მე ხო არ გეუბნებით რომ ქუჩა გადაკეტეთ რაღაცა დესტაბილიზაცია გამოდით არა დაიწყოს ამაზე მჯერ თქვენი ხელმოწერები უბრალოდ ელემენტარულად მოგცემ საშუალებას იმისას რომ ვიმსჯელოთ ის არგუმენტები გავაქარწყლოთ ან დავამტკიცოთ ჩვენი სიმართლე რომელიც რეგიონალური განვითარების სამინისტრომ წამოწია რომ ამის გამო ვაუქმებო იქნებ საწინააღმდეგოს უმტკიცებთ იქნებ აი როგორც ბატონმა შერგელაშვილმა დადო ციფრები და ზუსტად დაუთვალა და საწინააღმდეგოს საწინააღმდეგოა იქნებ სურათი ჩვენს თვითმართველობაში ბატონო თუმც თვითმართველობა ბატონო ვუგასერებთ აი რა შეიძლება თვითმართველობას ბატონო გიაბძარა რომ ჩვენ ვიბძით ხე სამუშაო ადგილებზე დიდი მადლობა ბატონოგია მაგრამ აბზოლისთვის მაგრამ ერთია ჩვენ როგორც ეს პარტიული კუთხით ძალიან აქტიურად ვმუშაობთ აგერ თქვენ ქალაქში ჩაატარეთ ეხლა გამოკითხვა და ერთ-ერთი ჩვენი დეპუტატი იყო რომელმაც თქვა რომ არ აქვს მნიშვნელობა გაერთიანებული ქალაქის აგრაფოს დეპუტატი უმრავლესობიდან ხო რომელიც არ არის ჩვენს გამოკითხვაში მე არც გამგებელი არჩევითი არ არის ფაქტიურად არჩეული არ არის ეგრე ფაქტიურად დანიშნული ხალხია რასაც ეთქვიერ იმას აკეთებია რაც შეიძლება სამხარეო ადმინისტრაცია თქვით ხო სამხარეო ადმინისტრაციას რა თქმა უნდა ურჩევნია ყავდეს გაერთიანებული და ერთი კაცი ყავდეს დასმული და როგორც უნდა ისე მართოს როგორც დღეს მართავს 2-ა თუ 1 არ აქვს მნიშვნელობა ეს არის სამხარეო ადმინისტრაციის გაჩვევის ისე რა მნიშვნელობა აქვს ხო როგორც ერთი ეკოლება გამგებელიც ის იქნება, მერეც ის იქნება და რასაც ეთქვის იმას. ანუ ვერბედამენ პოზიცია დააფიქსირო, რომ ამას გულისხმობთ ადამიანებს. აი, საგრაულო სწობა ძალიან ბევრჯერ და მე წინა სხდომაზე თუ იმის სხდომაზე არ მასწავს, აი თქვენ ესრევით ხოლმე ის სწობას, მაშინ თქვი რომ არავითარ შემთხვევაში რაღაც გაკეთებულ საქმეზე იყო ლაპარაკი, ეს არ არის მერიის ბრალი, ეს არის თქვენი ბრალი. პასუხისგებლობა გადმოდის პირადად თქვენზე, იმიტომ რომ ამ საგანზე ჩვენ 4 ოპოზიციური დეპუტატი წინააღმდეგი ვიყავით და ძალიან აქტიურად ის და 11-ვე დეპუტატმა ამ საკითხს მისცა და გავიდა იმის მერე წელიწად ნახევარი და არც იცია რა გაკეთდა რა არ გაკეთდა. კი ბატონო, ეს სხვა თემა ამ თემაზე რასაც თქვენ ახლა გულისხმობთ, სკარიპჭა მუშაობს უბრალოდ არ ეს არ არის ჩვენი გადაცემის თემა. ანუ თქვენ აცხადებთ რომ დღეს რეალურად არ არის დამოუკიდებელი თვითმართველობა და დღეს იმიტომ ვერ ბედავენ მაშინ. ვერ ბედავენ. მაშინ რა აზრი აქვს ასეთი თვითმართველობის არსებობას ბატონო მახას? მოუ ეს თვითონ დღეს ჩვენ თუ თქვა მაშინ არც ხელისუფლება არ აქვს ასე რომ თქვა და ვერც ხელისუფლება ვერ ბედავს ერთი კაცის წინააღმდეგ წასვლას და რასაც ის ერთი კაცი ამბობს იმას აკეთებს მთელი ხელისუფლება და როდის გაიგვიძებს როდის დაიძინებს ამ დღეში ვარ და ამ რეჟიმში ვარ ამიტომ მოა მე მჯერა დიახ უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა ფაქტობრივად რომ ამოიწრა ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ ორივეს ბატონო როგორ ფიქრობთ ბატონო მალხაზმა ახსენა რომ თუნდაც იგივე სამხარეო ადმინისტრაციას ურჩევნია ყავდეს სამართავად ერთი ერთს მისცეს ბრძანებები და დავალებები ვიდრე მეტი რა გახდა მიზეზი მოკლედ იმის რომ დღეს რეალურად დღის წესრიგში დადგა ეს საკითხი რომ ისევ გაყოფილი მუნიციპალიტეტები გაერთიანდეს ამაზე საუბრობ სხვათა შორის ბატონი დავით ლოსაბერიძე ექსპერტი თვითმართველობის საკითხებში რომ სამართავად ჩემიათ ყავდეთ ერთი ვიდრე ბევრი. ეხლა რაღაც არ ამგონია სამცხე ჯავახეთში ერთი ადამიანი მეტი იქნება თუ ნაკლები, ეს რაღაც გარკვეულწილად მოქმედებდეს თუნდაც ცენტრალურ ხელისუფლებაზე, თუნდაც რეგიონის ადმინისტრაციაზე. ნუ მითუმეტეს რომ თუ გავითვალისწინებთ რომ რეგიონის ადმინისტრაცია არ არის მართველი რგოლი, მითუმეტეს თვითმართველობის მართველი რგოლი რა. არ მიმაჩნია ეს რაღაცა სერიოზულ არგუმენტად, იმიტომ რომ 7 კაცით მეტი იყო. არა, ეს შეიძლება. როგორ არის? რასაც გენერატორი აქვს, იმას აკეთებს. ეხლა თქვენ შიგნიდან ახახებს ყველა. უკეთესად ხარ ჩახედული საქმეში და ამიტომ ვერ გედავებით ვერაფერზე, მაგრამ მე გეუბნებით რაც ხდება კანონმდებლობით, რა, რაც უნდა ხდებოდეს ყოველ შემთხვევაში კანონმდებლობით. 7 ადამიანით, 7 მერია, ხო? საქართველოს 7 მერზეა საუბარი. 7 ადამიანით მეტი იქნება თუ ნაკლები, ესე ვთქვათ, გავლენის მოსახდენად. მაშინ რა უდეს საფუძვლად რეალურად ამას რიცხვით თქვენ? ჩემი ახსნა ელემენტარულად ისაა, რომ რაღაც არასწორი გათვლები მოხდა, უბრალოდ უხეშად მოხდა.
შესაძლოა ამ სამი თვითმართველი ქალაქის ბიუჯეტების დაჯამება ძალიან უხეშად და ამან მოგცა რაღაცა 50 თუ 60 მილიონი და აქედან აგორდა ყველაფერი, მაგრამ რეალურად ეს არ არის 50 და 60 მილიონი და ვითომ გარკვეულწილად ეკონომიაზეა საუბარი. ეკონომია თუ ჭირდება ხელისუფლებას უამრავი სხვა მუხლია და ბევრჯერ თქვი და კიდევ გავიმეორებ, არსებობს კვლევები პრემიებზე, დანამატებზე, საბიუჯეტო ხარჯებზე, ამ შემთხვევაში სამინისტროებს გულისხმობდა, უამრავი კვლევა არსებობს არაერთი ორგანიზაციის, აი გადახედონ და აი ამ ფულის ეკონომიას, თქვენ 2-3 მილიონზეა საუბარი, ერთ სამინისტროშიც იპოვიან ძალიან სწრაფად. კი ბატონო, ბატონო, ახლა სულ ბოლოში კითხვა, როგორ ფიქრობთ რეალურად გაგვეუქმებიან თუ არა თვითმართველი ქალაქის სტატუსს და უნდა დავასრულოთ? მე თუ კითხა დავადგა, ყველაფერი მოსალოდნელია, საერთოდ ესე გაუთვალისწინებელი და რაღაცა ჭკვიანური უფრო გამიგვირდებოდა, ვიდრე ეს მე ველი რომ გაუქმებია კიდევ. თუნდაც იმიტომ რომ ეხლა გია თქვა რა მნიშვნელობა აქვს 17 17 ნაკლები, ხო? თუნდაც არჩევნების შედეგი ავიღოთ. აი ჩვენი ეხლა წინა არჩევნების შედეგი ავიღოთ. ფაქტიურად ნაციონალურ მოძრაობამ პარტიაც მოიგო, მოიგო დეპუტატი და მოიგო მერიც. მერე? ხო, ეხლა ერთი. არა, არა, მერე შედეგი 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 არა, მე შედეგი მითხარ. ბატონო მალხა, შედეგი მითხარ. შედეგს გეტყვი რა. ერთი გამოდგა ნაციონალურმა მოძრაობამ მოიგო მერიც და მოიგო პარტიაც, მაგრამ მერი არის მართველი პარტიის წარმომადგენელი. ხო, ეგ უკვე საკითხი და გადასაგებია. პარტიაც დეპუტატიც არის მართველი პარტიის წარმომადგენელი. ამ შემთხვევაში მაგას გეუბნებით, რა მნიშვნელობა აქვს? ეს მნიშვნელობა აქვს, რომ ორ ფრონტზე ბრძოლას, ერთ ფრონტზე ბრძოლა ჯობია, ერთ ფრონტზე ბრძოლა გაცილებით ადვილია. აი თუნდაც გამგებლის გამგებლის არჩევა გაცილებით ადვილია ხელისუფლებისთვის, ვიდრე ქალაქის მერის არჩევა. და აბაში ვერ შემედავებით, იმიტომ რომ 1000 ფაქტორია და ისეთ ფაქტორებია, რომ ამის თქმა არც არის. მოახლოებულ არჩევნებზე როცა მოგიწევთ დისკუსიოთ ამ თემაზე საუბარი, შემდგომ გავაგრძელოთ. თუ შეიძლება ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, მოკლედ როგორც მოვისმინეთ, ჯერ კიდევ სადაოა ის თუ რატომ გახდა რეალურად ეს საკითხი დღეს განხილვისაგანი. ჩვენი სტუმრები გამოთქვამენ იმედს, რომ რეალურად ახალციხეს არ გაუქმდება თვითმართველი ქალაქის სტატუსი და ამ იმედში სამხრეთის კარიბჭეც უერთდება მათ. მე შეგახსენებთ, რომ სამხრეთის კარიბჭეს შეკითხვებს პასუხობდა გიორგი ანდღულაძე და ამალხაზ გიქოშვილი. კიდევ ერთხელ მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, დიდი მადლობა, რომ გვისმენდით და მადლობთ, რომ გვიყურეთ. ნახვამდის.